გამარჯობა, თქვენ უყურებთ პერსპექტივას, გადაცემას მე კობალი კლიკაძე, გაუძღვებით დღეს გთავაზობთ. როგორ აისახება ქერჩის კრიზისი შავი ზღვის უსაფრთხოებაზე? მხოლოდ პუტინმა იცის თუ რისი გაკეთება უნდა, მაგრამ ჩვენ ვერ დავუშვებთ, რომ გარკვეული ამბები ხდებოდეს. რატომ ითვლება, რომ ნატო პასიურობს შავ ზღვაში? ახლა ნატო შესაძლოა არ იყოს ასული ისეთ დონეზე, როგორიც სასურველი იქნებოდა, მაგრამ ფაქტია, რომ უფრო ინტენსიური გახდა საზღვაო პატრულირება და მნიშვნელოვნად გააქტიურდა საჰაერო პატრულირება. ვინდა როგორ იცავს საქართველოს სანაპიროს? თანამედროვე საშუალებები ჩვენ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ მოხდეს ადგილიდან მოხდეს აფხაზეთის ტერიტორიული წყლების გაკონტროლება. როგორ ამარცხებს ტკივილს გიორგი გეგელაშვილი? წლის ვარშავის სამიტმა, რომელზეც ნატო შეთანხმდა შავ ზღვაში გააქტიურების შესახებ, გააჩინა მოლოდინი, რომ ნატოს როლის გაზდით შემცირდებოდა რუსეთის დომინანტური პოზიცია. მაგრამ ქერჩის სრუტეში მომხდარმა კრიზისმა უკრაინული გემებისა და ეკიპაჟების დაკავებამ აჩვენა, რომ ძალთა ბალანსი შავ ზღვაზე კვლავ დარღვეულია და ეს არ დაწყებულა გასული თვის კრიზისით. ნოემბრის ბოლოს ქერჩის სრუტეში მომხდარმა ინციდენტმა უკიდურესად გაართულა რუსეთსა და დასავლეთს შორის არსებული ისედაც საკმაოდ დაძაბული ვითარება. უკრაინის ტერიტორიულ წყლებში ამავე ქვეყნის გემებისა და მეზღვაურების დაკავების შემდეგ გაჩნდა კითხვა, თუ რა დგას რუსეთის ამ ნაბიჯის უკან და რას უპირებს ვლადიმერ პუტინი უკრაინას. მე არ შემიძლია ამოვიკითხო მისი აზრები, ეს არავის შეუძლია. მხოლოდ მან პუტინმა იცის თუ რისი გაკეთება უნდა, მაგრამ ჩვენ ვერ დავუშვებთ გარკვეულ ქმედებებს, რაც თქვენ იცით რომ მოხდა და მე უბრალოდ არ შემიძლია ვიყო ამის ნაწილი. ქერჩის სრუტეში გასული თვის ეს ინციდენტი კიდევ ერთხელ ცხადყოფს, რომ რუსეთმა შავი ზღვის რეგიონი თავისი ტერიტორიული პრეტენზიების მთავარ არენად აქცია. ჯერ კიდევ 10 წლის წინ საქართველოსთან 5 დღიან ომში, რომლითაც არსებითად დაიწყო კიდევაც კრემლმა ჰიბრიდული ომის ტაქტიკის შემუშავება, რუსეთის სამხედრო აგრესიის ერთ-ერთ მთავარ სამიზნედ იქცა შავი ზღვისპირა ქალაქი ფოთი, რომელსაც საქართველოს საზღვაო კარიბჭეს უწოდებენ. მას შემდეგ, რაც რუსმა სამხედროებმა ქალაქი ფოთით დატოვეს, საქართველოს ნაპირებს ამერიკული სამხედრო საზღვაო და სანაპირო დაცვის გემები მოადგნენ ჰუმანიტარული მისიით. არსებობს მოსაზრება, რომ ნატოს უფრო მეტ სამხედრო აქტიურობა შავი ზღვის რეგიონში აფერხებს მონროს კონვენცია, რომლის თანახმად ეგრეთ წოდებული არაშავი ზღვისპირა ნატოს ქვეყნების გემებს მხოლოდ 80 დღის განმავლობაში შეუძლიათ შესვლა შავ ზღვაში. დიახ, ეს ნაწილობრივ მართალია, რადგან მონროს კონვენცია ადგენს ლიმიტს სამხედრო საზღვაო მოქმედებებზე, რომლებსაც შესაძლოა ჰქონდეს ადგილი ისეთ ზღვაში, როგორიც არის შავი ზღვა. მაგრამ უფრო მნიშვნელოვანი ის ფაქტია, რომ აზოვის ზღვა არის შიდა ზღვა და არა ნაწილი, როგორც ჩვენ ვუწოდებთ, საერთაშორისო წყლებისა, რაც გრძალავს ნატოს გემების შესვლას აზოვის ზღვაში. სწორედ აზოვის ზღვაში მდებარე უკრაინული ფლოტილიისაკენ ეჭირა გეზი 25 ნოემბრის საღამოს უკრაინულ ხომალდებს, რომლებსაც დანიშნულების ადგილამდე მარიუპოლის პორტამდე ქერჩის სრუტე უნდა გაევლოთ. მიუხედავად 2003 წლის ორმხრივი შეთანხმებისა, რაც აზოვის ზღვისა და ქერჩის სრუტის ერთობლივ სარგებლობას ითვალისწინებს, რუსეთმა სამხედრო ძალის გამოყენებით დააკავა 3 უკრაინული სამხედრო გემი და უკრაინის 24 მოქალაქე. ყველას ადანაშაულებენ, რომ მათ განზრახ წინასწარი გარიგებით ჯგუფურად ჩაიდინეს ასეთი მძიმე დანაშაული. უпроსტად უკანონოდ გადალახეს რუსეთის ფედერაციის სახელმწიფო საზღვარი. წარდგენილ ბრალს არ აღიარებენ დაკავებული უკრაინელი მეზღვაურები, რომლებიც რუსეთის კონტროლ ქვეშ მყოფი ყირიმის სასამართლოს გადაწყვეტილებით პატიმრობაში 25 იანვრამდე დარჩებიან. ხოლო ქერჩის სრუტეში უკრაინულ გემებზე რუსი მესაზღვრეების შეიარაღებული თავდასხმით გამოწვეული ესკალაციის გამო შეერთებული შტატები აპირებს შავ ზღვაში სამხედრო გემის გაგზავნას. შავ ზღვაზე ძლიერი პოზიციები შეიძლება ნიშნავდეს ევროპის კონტინენტზე და არა მხოლოდ მასზე გავლენის ბერკეტებს. იქნება ეს სამხრეთი კავკასია თუ ბალკანეთი, ცენტრალური ევროპა თუ ახლო აღმოსავლეთი. სტრატეგიულად რაში მდგომარეობს ნატოს დაწინაურებული ყოფნა შავი ზღვის რეგიონში და რატომ ითვლება, რომ ალიანსის სამხედრო თვალსაჩინით პასიურია შავ ზღვაზე? ამ და სხვა შეკითხვებს ბრიუსელიდან უპასუხებს უსაფრთხოების საკითხების ექსპერტი ბრუქს ტიგნერი.
მე არ ვიტყოდი, რომ ნატო პასიურობს შავი ზღვის რეგიონში. კი, მან 2 წლის წინ გამოაცხადა, რომ აპირებს რესურსების გაზრდას, რათა გააქტიურდეს და შემდეგ გარკვეული დრო დასჭირდა ამის მისაღწევად. ახლა ნატო შესაძლოა არ იყოს ასული ისეთ დონეზე, როგორიც სასურველი იქნებოდა, მაგრამ ფაქტია, რომ უფრო ინტენსიური გახდა საზღვაო პატრულირება და მნიშვნელოვნად გააქტიურდა საჰაერო პატრულირება. თუმცა ნატოელ მოკავშირეებს, რომლებიც შავ ზღვას ესაზღვრებიან, ეს საკმარისად არ მიაჩნიათ და მეც მოითხოვენ. By the way, what is the role of Turkey in Სოთაშურის როგორია თურქეთის როლი შავი ზღვის უსაფრთხოებაში? ვლადიმერ სოკორი Jamestown Foundation-ის ანალიტიკოსი ფიქრობს, რომ თურქეთი მხოლოდ სანახევროდ უჭერს მხარს რეგიონში ნატოს უფრო ძლიერ ყოფნას. თქვენ რა აზრის ახართ ასეთ მოსაზრებაზე? What's your take on such an assumption? ვეთანხმები ამ შეფასებას, როგორც ვიცით, თურქეთს რთული ურთიერთობა აქვს ზოგადად ნატოსთან და თურქეთი ცდილობს ბალანსის შენარჩუნებას ერთი მხრივ რუსეთთან თავის ურთიერთობასა და მეორე მხრივ ნატოს წევრის რანგში თავისი ვალდებულებების შესრულებას შორის. ჩემი აზრით, ეს გარემოება ზღუდავს თურქეთის მოქმედების არეალს, ზღუდავს რის გაკეთება შეუძლია შავ ზღვაში, რადგან ვერ გააღიზიანებს რუსეთს. ამიტომ მგონია, რომ თურქეთი რაღაც პერიოდი მეორე პლანზე ყოფნას ამჯობინებს შავი ზღვის საკითხში. You are now in NATO headquarters. თქვენ ამჟამად ნატო შტაბ-ბინაში იმყოფებოდით, სადაც მინისტერიალზე რუსეთ-უკრაინას შორის მომხდარ ბოლო ინციდენტზე მსჯელობდნენ. მინისტერიალის დაწყებამდე პრეზიდენტმა პეტრო პოროშენკომ გერმანიას და სხვა მოკავშირეებს მოუწოდა შავ ზღვაში სამხედრო საზღვაო ძალების გაზრდისაკენ, რაც უნდა გახდეს მისი თქმით შემაკავებელი ფაქტორი რუსეთისათვის. კანცლერმა ანგელა მერკელმა კი მკაფიოდ განაცხადა, რომ არ არსებობს ამ კონფრონტაციის სამხედრო გზით გადაწყვეტა და უკრაინას თავშეკავებისაკენ მოუწოდა. შესაბამისად, რა დახმარება შეიძლება მიიღოს ნატოსაგან უკრაინამ, რომელიც არ არის ალიანსის წევრი? For Ukraine, who is not member of the alliance. Well, that's a very good question, and that's the big question that the alliance faces right now. ძალიან კარგი შეკითხვაა და ერთ-ერთი მთავარი შეკითხვა, რომლის წინაშეც ალიანსი დგას. პირველ რიგში სამხედრო თვალსაზრისით, გარდა საზღვაო და საჰაერო პატრულირებისა, რომელიც უკვე ვახსენე, ნატოში არავის სურს რაიმე სახის სამხედრო პროვოკაციაზე წასვლა. დაუშვათ სამხედრო ხომალდების აზოვის ზღვაში გაგზავნით, ან რუსეთის სამხედრო საზღვაო ძალებთან კონფრონტაციით. თუ იქნება სამხედრო დახმარება, ეს ორმხრივი ურთიერთობის საფუძველზე უნდა მოხდეს. ვხედავთ, რომ შეერთებული შტატები უკრაინას აწვდის გარკვეულ სამხედრო აღჭურვილობას, მაგალითად ანტისატანკო ჯაველინისა და სარადარო სისტემებს. ვარაუდობ, რომ უკრაინა მოლაპარაკებას აწარმოებს ნატოს ზოგ წევრთან მეტი იარაღის და თავდაცვის სისტემების მისაღებად. შესაძლოა შეტევითი იარაღისაც. ვინ იცის, მაგრამ ეს იქნება მხოლოდ ორმხრივი ურთიერთობის დონეზე და არა ნატოსგან იარაღი. პოლიტიკური თვალსაზრისით, ცხადია, ნატოელ მოკავშირეებს შეუძლიათ კვლავაც დაგმონ რუსეთი, თითი დაუქნიონ მას, მაგრამ პოლიტიკურად სულ ესაა. ეკონომიკურად, რასაკვირველია, შეუძლიათ მხარი დაუჭირონ რუსეთის წინააღმდეგ საერთაშორისო სანქციების გაფართოებას. ეს სრულიად გამართლებული იქნებოდა, თუ რუსეთი გააგრძელებს თავის აგრესიას უკრაინისა და საქართველოს წინააღმდეგ. სანქციები გაფართოვდებოდა, ეკონომიკის მეტ სფეროს შეეხებოდა. ამჟამად პრეზიდენტ პუტინს თითქოს დიდად არ ადარდებს სანქციები. მზად არის გადაიხადოს საფასური, მაგრამ სანქციებს თუ გააფართოვებენ, რათა საფასური კიდევ უფრო გაიზარდოს, შესაძლოა ამას შედეგი მოჰყვეს. We are speaking about bigger player in ჩვენ ახლა დიდ მოთამაშეებზე ვსაუბრობთ, თურქეთზე, რუსეთზე, ბულგარეთზე, რუმინეთზე და თუნდაც უკრაინაზე, მაგრამ არსებობს შავი ზღვისპირა პატარა ქვეყანა საქართველო. თქვენი აზრით, შავი ზღვის უსაფრთხოებაში საქართველოს რა როლი აქვს? What kind of role has Georgia? Well, that's a good question too. ესეც კარგი შეკითხვა. საქართველო ცხადია მეტისმეტად პატარა ქვეყანა იმისათვის, რომ სამხედრო საზღვაო ძალებით რაიმე გავლენა მოახდინოს. მას ძალიან პატარა სანაპირო დაცვა ჰყავს. ნატო საქართველოს ეხმარება სამხედრო მომსახურეების წვრთნაში და ალიანსის რამდენიმე წევრი საქართველოსთან ორმხრივი ურთიერთობების ფარგლებში ეხმარება მას სანაპირო დაცვის გაძლიერებაში. მაგრამ ზოგადად სურათს თუ შევხედავთ, ეს ბევრს არაფერს ნიშნავს. ჩემი აზრით, საქართველოს
საქართველოს როლი უფრო მნიშვნელოვანია პოლიტიკური კუთხით. მან განგაში უნდა ატეხოს ხოლმე, როცა რაღაც ცუდი ხდება, ინციდენტები ხდება, როცა რუსეთი ისეთ რამეს აკეთებს, რამაც შეიძლება გავლენა მოახდინოს რეგიონზე. ძალიან მნიშვნელოვანია ქართველებმა ხმა ამოიღონ და სხვები გააფრთხილონ და რასაკვირველია ჩამოვიდნენ ხოლმე ბრიუსელში, ნატოში, როგორც დღეს. განიხილონ ნატოსთან ერთად, რისი გაკეთება შეუძლია ყველას ერთად დეესკალაციისათვის, რეგიონში დაძაბულობის განმუხტვისათვის. ეს არის ჩემი აზრით საქართველოს მთავარი როლი. That's Georgia's main role as I see it. 2008 წელს რუსეთთან ომით გამოწვეულმა ზიანმა საჭირო გახადა საქართველოს სანაპირო დაცვის ინფრასტრუქტურის რეაბილიტაციაც. როგორც უნავს დღეს საქართველოს სანაპირო დაცვის სამსახური სანაპირო ზოლის საქართველოს ტერიტორიული წყლების უსაფრთხოებაზე. გთავაზობთ ეკა ლორთქიფანიძის რეპორტაჟს. ქალაქ ფოთის უძველესი შუქურიდან სანაპირო დაცვის კატარღისა და მისი ეკიპაჟის კამერით გადაღებას ამაოდ ვცდილობთ. აქედან შავი ზღვის ფოთის აკვატორიაში მოცურავე თითქმის ყველა გემი და გადამფრენი ფრინველი ჩანს. საქართველოს წყლების მოდარაჯე ხომალდის სანახავად კი კატერით საკმაოდ რთული გზა გავიარეთ. სანაპირო დაცვის კატარღები ჩვენი ქვეყნის ზღვისპირა ქალაქების სახელებს ატარებენ. ხომალდი ოჩამჩირე ერთ-ერთია იმ ორიდან, რომლებიც ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობამ საქართველოს აჩუქა. ამ ხომალდებით სანაპირო დაცვის თანამშრომლები შავი ზღვის საქართველოს წყლებში უსაფრთხოებას იცავენ. მათ შორისაა 33 წლის ირაკლი ცქიფურიშვილი. გამარჯობათ, მე გახლავართ სანაპირო დაცვის ტაქტიკური ქვემაყოფილების უფროსი, მესამე რანგის კაპიტანი ირაკლი ცქიფურიშვილი. თქვენ იმყოფებით საპატრულო კატარღა ოჩამჩირეზე, რომელიც ახორციელებს პატრულირებას საქართველოს შიდა ტერიტორიულ წყლებში. წამობრძანდით, შეგიძლია ესტუმროთ გემის ხიდურს. მობრძანდით. წარმოგიდგენთ საპატრულო ხომალდ ოჩამჩირეს მეთაურს, მესამე რანგის კაპიტან ბატონ გიორგი სიორდიას, რომელიც არის აღნიშნული ხომალდის მეთაური. თქვენ შეგიძლიათ ნახოთ თუ როგორ ხორციელდება პატრულირება, როგორც ვიდეო კამერის საშუალებით ხდება პერიმეტრის აკვირვება, აგრეთვე აღნიშნული თანამედროვე საშუალებები ჩვენ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ღამის რეჟიმში, ღამის პერიოდშიდაც გავაკონტროლოთ საქართველოს ტერიტორიული ზღვა, თანამედროვე საშუალებები ჩვენ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ მოხდეს ადგილიდან მოხდეს აფხაზეთის ტერიტორიული წყლების გაკონტროლება. ეს პროფესია არ არის მარტივი პროფესია და პროფესიონალური საქმიანობის შესრულების დროს ჩვენ ვაწყდებით გარკვეული სახის სირთულეებს, ჩვენ გვიწევს ცუდი მეტეოროლოგიური პირობების პერიოდში სავაჭრო გემებზე გადასვლა და მათი შემოწმება. რა დროსაც ჩვენ ვაწყდებით სხვადასხვა სახის კანონდარღვევებს, როგორიც არის უკანონო ვაჭრობა, ასე რომ ვთქვათ, კონტრაბანდის აღმოჩენა, აგრეთვე ქიმიური, ბიოლოგიური და რადიაციული ნივთიერებების აღმოჩენა, საქართველოს სანაპირო დაცვის ერთეულები ემზადებიან, რომ იყვნენ კვალიფიცირებულები ნატოს სტანდარტების შესაბამისად და მონაწილეობა მიიღონ ნატოს სხვადასხვა სახის ოპერაციებში. მიმდინარე წელს ორჯერ გახორციელდა ნატოს მეორე შენაერთის ვიზიტი საქართველოს ტერიტორიულ წყლებშიც, რა დროსაც დაიგეგმა და გახორციელდა გემების სხვადასხვა დონის სწავლებები, რაც გამოიხადებოდა გემების მანევრირებაში, აგრეთვე მოხდა ნახსაშიში ტერიტორიების შემოწმება და აბორდაჟის ჯგუფების ერთობლივი სწავლება. რაც ძალიან კარგი არის პირადად ჩემთვის და ჩემი ჯგუფისათვის, რა დროსაც ხდება გამოცდილების გაზიარება ერთმანეთისათვის და უფრო მიახლოება ქართული აბორდაჟის ჯგუფების ნატოს სტანდარტებთან. სადარაჯო ხომალდი ოჩამჩირე P23 დაბრუნდა სანაპირო დაცვის ფოთის ბაზაზე. ამით ჩემი სამუშაო დღე დასრულდა, მაგრამ სანაპირო დაცვის პირადი შემადგენლობა აგრძელებს 24 საათიან კონტროლს საქართველოს საზღვაო სივრცეზე და აგრეთვე მეც და მთლიანი სანაპირო დაცვის შემადგენლობა მზადდა ემსახუროს საქართველოს. ჩვენს გადაცემაში ახლა თავისუფლების კითხვების დროა, სიტყვას გადავცემ სოფო დათიშვილს. 1 დეკემბერს შიდსთან ბრძოლის მსოფლიო დღე აღინიშნა. დღევანდელი თავისუფლების კითხვებიც ამის შესახებ იქნება. თავიდან განვმარტოთ ტერმინები.
ყველაზე ხშირად ერთმანეთში ორი სახელწოდება ერევათ: HIV ინფექცია და შიდსი. არის თუ არა ეს ორი ერთი და იგივე რამ? HIV ადამიანის იმუნოდეფიციტის ვირუსი ეწოდება HIV ვირუსით გამოწვეულ დაავადებას ინფიცირების მომენტიდან სიცოცხლის ბოლომდე, ხოლო შიდსი ანუ შეძენილი იმუნოდეფიციტის სინდრომი HIV ინფექციის ბოლო სტადიაა, როდესაც დასუსტებული იმუნური სისტემის გამო ადამიანს უვითარდება სხვადასხვა დაავადებები. HIV ინფექცია არის ნელა პროგრესირებადი ვირუსი, რომელიც ორგანიზმში მოხვედრის შემდეგ დაახლოებით 7 წელი უსიმპტომოდ მიმდინარეობს. ამიტომ მისი ნიშნების ძიება და დაკვირვება თითქმის შეუძლებელია. აქ მთავარია პროფილაქტიკური შემოწმება. დღეს HIV ინფექცია კონტროლირებადი დაავადებაა. მისი დროულად აღმოჩენის შემთხვევაში მედიკამენტების დანიშვნით ვირუსი აღარც გადამდებია და არც იმუნიტეტს აზიანებს. პაციენტი იღებს რამდენიმე დასახელების წამალს და ჩვეულებრივ განაგრძობს ცხოვრებას. გასულ 11 თვეში საქართველოში HIV ინფექციის 618 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. ინფიცირებულთა საერთო რაოდენობა კი 7368 გახდა. აღმოჩნდა, რომ პაციენტთა ნახევარმა ექიმს მაშინ მიაკითხა, როცა სიმპტომები უკვე შესამჩნევი იყო, რაც დაგვიანებულ ეტაპად ითვლება. აქაც სწორი დასკვნა გააკეთეს გამოკითხულმა ინსტაგრამერებმა. ექიმები ამბობენ, რომ დაგვიანებით აღმოჩენილი ყველა ერთი პაციენტის უკან საშუალოდ 2 გამოუვლენელი პაციენტი დგას. ჩვენ აქვე ვიკითხეთ, რა იცოდნენ ინსტაგრამ და ჩვენმა მიმდევრებმა HIV-შიდსის გადადების გზებზე. უმრავლესობამ მოგწერა, რომ ის გადადის დაუცველი სქესობრივი კავშირით. დიახ, ეს ინფექციის გავრცელების ყველაზე ხშირი გზაა, თუმცა HIV ინფექცია ასევე გადადის სისხლით და დედიდან შვილზე, თუ დედა მკურნალობის კურსს არ იტარებს. კიდევ ერთი კითხვა, რაც დავუსვით აუდიტორიას, იყო ის, თუ რა იცოდნენ მათ მკურნალობის კურსის ხელმისაწვდომობის შესახებ. HIV-შიდსის მკურნალობა და ყველა საჭირო პროცედურა საქართველოში პაციენტებისთვის უფასოა. მას სახელმწიფო გლობალური ფონდის დახმარებით აფინანსებს. ეს იყო დღევანდელი თავისუფლების კითხვები. ჩვენს გადაცემა პერსპექტივას ახლა განაგრძობს რუბრიკა შინ უცხოეთში. ოქროპირ უხაძე გიამბობთ ადამიანებზე, რომლებიც სამა თუ იმ მიზეზის გამო მშობლიურ მიწაზე არ ვერ ცხოვრობენ. ოქროპირ, როგორც წამყვანი ვიტყვი მხოლოდ რომ შენ დღევანდელი გადაცემით იწყებ ერთგვარ სერიას რუბრიკებისა, რომელიც გადაიღე ილია სამურგანიდან ერთთან დანიაში და ვინ იქნება შენ დღევანდელი გადაცემის გმირი, პირველი გმირი შენი აი ამ სერიალისა. დანიაში ვიყავით კი ვიკინგების სამშობლოში და შევხვდით იქ ქართულ მეცნიერს, მკვლევარს, კოპენჰაგენის უნივერსიტეტის პროფესორს, რომელიც ერთობ საინტერესო რამეს აკეთებს. თითქოს აი მკვლევრები თავიანთ ლაბორატორიაში ჩაკეტილები არიან ხოლმე, მაგრამ ესენი კონკრეტულად გიორგი გეგელაშვილის კოლეგები და თვითონ არიან წამლების გამომგონებლები და ებრძვიან ქრონიკულ ტკივილს. დანის დედაქალაქის კოპენჰაგენის უნივერსიტეტის სამედიცინო ფაკულტეტის პროფესორი გიორგი გეგელაშვილი წამლების გამომგონებელია. გიორგი გეგელაშვილის და მისი კოლეგების კვლევა უნივერსიტეტის ფარმაკოლოგიის ინსტიტუტში ემსახურება ქრონიკულ ტკივილთან ბრძოლას. ეს არის ჩვენი ინსტიტუტი, შესასვლელი. სხვათაშორის საგავატარე 28 წელი, თითქმის 28 წელი, უпроსტად 25, იმიტომ რომ 3 წელი ვიყავი ასევე იაპონიაში და ამერიკაში. ამ ინსტიტუტს აქვს ძალიან საინტერესო სახელი ინგლისურად Drug Design and Pharmacology, ანუ ჩვენ ვიგონებთ, ვაკეთებთ დიზაინს ახალი წამლების, რომლებიც ძირითადად მხოლოდ გარეგნობას არ ეხება. არა, ეს ეხება მოლეკულურ დიზაინს, ანუ როგორი არის მისი აგებულება. ბატონი გოგი გეგელაშვილი ჩვენი მასპინძელია. მასპინძელია ამჟამად უკვე როგორც ნეიროფარმაკოლოგი. ჩვენ ვებძვით ნერვული სისტემის დაავადებებს, ქრონიკულ ტკივილს და ჩვენ ვეძებთ წამლებს და ვიგონებთ წამლებს, ვცდით მათ, რომლებიც გამოადგება ადამიანებს. იქნებ ეს ტკივილი ჭირდება ადამიანს და იქნებ ტკივილი კარგია და სასარგებლოა და იქნებ არ უნდა ქრებოდეს. აბსოლუტურად გეთანხმები, იმიტომ რომ ტკივილი არის ბიოლოგიური მოვლენა, ეს არის აუცილებელი და საჭირო. იმიტომ რომ ტკივილის გარეშე ადამიანი ვერ გაიგებდა მაგალითად ხელის გაჭრას, დაწვას და ასე შემდეგ. მაგრამ ლაპარაკი არის, როგორც ვახსენე, ქრონიკულ ტკივილზე. და ქრონიკული ტკივილი არის სოციოეკონომიკური პრობლემა. ადამიანებს აღარ შეუძლიათ და არ უნდათ და არ სურთ ტკივილის მოთმენა. მათ უნდათ ტკივილის გაყუჩება დღეს. ეხლა რამჭია ეს
მწვანე ოთახია. მარიხვანის ოთახი. ნივთიერება, რომელიც არის აქტიური ნივთიერება, ფარმაკოლოგიური, კანაბინოიდები, მათი შესწავლა მიმდინარეობს დღეს. ცხადია, რომ აქვს მას დადებითი სამკურნალო თვისებები, მაგრამ აქვს, რა თქმა უნდა, როგორც ყველა სამკურნალო პრეპარატს და ყველა სამკურნალო ნივთიერებას, თავისი ნეგატიური მხარეები, რომელიც ბოლომდე არაა ცნობილი. და ეს ხდება ამის შესწავლა. ეს არის კვლევის ობიექტი, ვისაც არაფერი არ ткиვა, არაფერი არ აწუხებს. მისთვის სამედიცინო თვალსაზრისით არ არსებობს მარიხუანის მოხმარების აუცილებლობა. თუმცა იგივე შეკითხვა შეიძლება დაისვას, რატო ეწევა ადამიანი თამბაქოს, ან რატო სხობს ღვინოს, ან რატო იღებს რამე ნივთიერებას, რომელიც მის თრობას იწვევს. გოგი, შენი სტუდენტი რომ მოვიდეს, ხო, როგორც ჩვენთან, ასე ვთქვათ, ქუჩურად უწოდებენ, დაბოლილი. დაბოლილი არ შეიძლება უნივერსიტეტში სიარული. პუნქტუმ. ძალიან მიყვარს ლაბორატორიაში ყოფნა სხვათა შორის. მაქვს სხვა ფუნქციებიც და ამ ფუნქციების უგულებელყოფა არ შემიძლია. ეს არის მაგალითად კვლევისთვის ფულის შოვნა. და ფულის შოვნა ეს არის გრანტების აპლიკაციების წერა და ეს არის ძალიან შრომატევადი პროცესი. როდესაც გრანტის აპლიკაციას წერ, დაახლოებით დანიაში გაქვს 12% შანსი რომ მიიღო. მხოლოდ 12%. ჩემი პროცენტი არის გაცილებით მაღალი. ეს სატრაბახოთ არ ვამბობ, მაგრამ რა თქმა უნდა, გრანტის აპლიკაციაში მნიშვნელობა აქვს ვინ ხარ და როგორი კატეგორიის და რა ხარისხის პროექტს წერ, მაგრამ როგორ წერ და რას წერ, ამასაც დიდი მნიშვნელობა აქვს. ყველაზე რთული არის დაგეგმვა ექსპერიმენტის, ხო? ჩვენ ვგეგმავ, მე ვგეგმავ ექსპერიმენტებს, მე ვარ ეგრეთ წოდებული იდეების გენერატორი. აი ეს ამ თავარი. საქმეში რომ მართლაც ერთ-ერთი უძველესი უნივერსიტეტია ევროპის და რა თქმა უნდა კამპუსი უზარმაზარია, გაფანტულია მთელ კოპენჰაგენში, მართლა უზარმაზარია და ეს არის სამედიცინო ფაკულტეტის სრულიად ახალი შენობა. ჩვენი ფაკულტეტის ფაქტია. ჩვენი სამედიცინო, სადაც მე ვმუშაობ, ეს შედარებით ძველი შენობა, ეს არის სულ ახალი კოპენჰაგენის უნივერსიტეტი არის ნომერ პირველი უნივერსიტეტი ერთ-ერთი ყველაზე დიდი და მნიშვნელოვანი რეიტინგით ევროკავშირში, რა თქმა უნდა ბრექსიტის შემდეგ. გიორგი გეგელაშვილმა დანიური ამ ქვეყანაში ჩასვლისთანავე შეისწავლა. ბასიხიძე უნივერსიტეტში სწავლების და კვლევის ენას ეხება. 20 წლის წინ ყოველნაირი სწავლება იყო მხოლოდ დანიურად. შემდეგ ინგლისური დაუშვეს, მაგრამ სულ 10 წლის წინ უკვე სამაგისტრო პროგრამები არის მხოლოდ ინგლისურად. იმიტომ რომ სახელმძღვანელოები მაინც ინგლისურად არის და კვლევა და კვლევის ენა არის მხოლოდ ინგლისურად. წამოხვედი ხო ქართველი ხარ თეთრების ქვეყანაში, ასე ვთქვათ, ჭყალებში. გააქვს იმის განცდა, რომ რაღაც დანიელებმა იოლად მიიღეს იმის გამო როგორ გამოიყურებოდი შენ? იცი, ვიტყვი რომ ამას გარკვეული მნიშვნელობა აქვს. მაინც პატარა რასისტული ელემენტი მაინც არსებობს დანიელებში, მაგრამ მე იმ დროს ჩამოვედი, როდესაც დიდი სიხარულით იღებდნენ ხალხს. ეს იყო რაღაცა უჩვეულო. რომელი წელია? ესაა 90 წელი და მე 91 წელი და დაიშალა საბჭოთა კავშირი, ყველა გაოგნებული. კინის ფარდის იქიდან ჩამოვიდა კაცი. საბოლოო ჯამში ძალიან ადვილად და კარგად მიმიღეს. შეხედეთ აი ამ შენობას. ეს არის ტიჰო ბრაჰეს სახელობის პლანეტარიუმი, ასევე კვლევითი ცენტრი. საგამანათლებლო დაწესებულება გასართობიც და სამეცნიეროც ყველაფერი. მოგი და რაც შეეხება ასეთ როგორ ვთქვა, დიდ მკვლევარს დანიელებისთვის, ასე ვთქვათ, სასახელო პირს ძალიან ეამაყება თავიანთი გამოჩენილი ხალხი და მართლა აქვს საამაყო, იმიტომ რომ ტიხო ბრაიენ თვითონ ეს იყო იმ დონის ადამიანი, როგორც კეპლერი, როგორც კოპერნიკი. დანიელები ძალიან ამაყობენ ნილს ბორით, სორენ კერგორდით. და საერთოდ ლოზუნგი არის ასეთი, რაც კარგები ვართ, დანიელები ვართ. ოღონდ ეს გარეშე სამყაროსთვის. მაგრამ იმის თქმა მინდა, რომ შიგნით დანიაში არის თანასწორობის და მოგზალების სპეციალური კოდექსი, რომელსაც ქვია იანტელოვენი. ამ ხსენებული იანტელოვენის პირველი მცნება გვასწავლის. არი ფიქრო, რომ განსაკუთრებული ხარ. ბოლო მცნება კი გვეუბნება, არი ფიქრო, რომ შეგიძლია ჭკუა გვასწავლო. ესია, ასე ვთქვათ, შეიძლება ნახევრად ხუმრობითაც კი დანიელების კოდექსი, კანონი, რომელსაც ყובה დანიის შიგნით ამ ქვეყნის მოსახლეობა და არა მარტო ისინი სტუმრებიც იცავენ, შენ წარმოიდგინე. გიორგი გეგელაშვილი წამლებს იგონებ, შენ თქვი, მაგრამ ამავე დროს საინტერესო მოსაზრება აქვს, რომ ტკივილი ეს არის არა მხოლოდ ფიზიოლოგიური, ასე ვთქვათ, ფენომენი, არამედ რაღაც სოციალურ-ეკონომიკური
მოვლენაც არის. ეს ძალიან საინტერესოა ამ კუთხით მაშინ ოქრო დანიაში როგორც სოციალურად ძალიან მდიდრულ და ძალიან ისეთ კეთილდღეობიან ქვეყანაში ალბათ ადამიანებს ნაკლები უნდა კონდეს ასეთი ტკივილი, ფიზიოლოგიური ტკივილი. მე ამ ვარაუდს ასე უპასუხებდი ყოლა რომ დანიაში ყველაფერი კეთდება იმისთვის რომ ადამიანებს ნაკლები ეთკინოთ. არა იმიტომ რომ ადამიანებზე შეიძლება გინდა თუ არა იმაზე ზრუნავენ რომ არ შეწუხდეს ადამიანები, იმას რომ ფული იხარჯება იმითი როცა ადამიანს რამე ტკივა, იმიტომ რომ შეიცვალა ტკივილის შემთხვევაში სამსახურში არ წასვლის უფლება ადამიანისა. ადრე თავის ტკივილის გამო ასე პირობითად რო ვთქვათ, ადამიანი სამსახურს ვერ გააცდენ და ახლა შეიცვალა. შეიძლება ექიმმა დაუწეროს ეგრეთ წოდებული ბიულეტენი, რომ აი თავის ტკივილის გამო. ამიტომ არის ეს სოციალურ-ეკონომიკური პრობლემა და ამიტომ რომ თუათ ფული ეხარჯება იმისთვის, რომ ქრონიკული ტკივილები შემცირდეს და ადამიანს ყოველ შემთხვევაში ტკივილს ვერ შეამცირებს ის თავისთავად აქვს, მაგრამ გამოიგონონ წამლები, რომლებიც თანდევი სხვა, ესე იგი, მავნე ჩვენებების გარეშე, მოვლენების გარეშე შეაძლებინებს ადამიანს დაძლიოს და ნუ ტკივილის მიუხედავად იმუშაოს. შეიძლება ცოტა მეამეტური შეკითხვა იყოს, ოქრო, მაგრამ გიორგი გეგლაშვილის პატენტით თუ მისი გამოგონებით შექმნილი წამლები შეიძლება ნახოს ადამიანმა შეიძლება მას კონდეს ამ თავისი იდენტობის ნიშანი აფთიაქში. ეს მეც ვკითხე, ყოლა. საინტერესოა თავისთავად ის რომ ასეთი წამლები დიდი ხნის განმავლობაში მუშავდება და თქვა რომ ახლა რა წამლებსაც ჩვენ მოვიხმართ ტკივილის გამაყუჩებელს და ასე შემდეგ. ეს არის მისი წინა თაობის მეცნიერების შექმნილი. ესენი ახლა მუშაობენ და ეს რაც გარკვეული წლების შემდეგ გამოდის მოხმარებაში და შეიძლება აფთიაქში შეეძინო, იმიტომ ის უნდა გამოიცადოს. ის უნდა დამზადდეს და ასე შემდეგ. შესაბამისად ეს მომავლის საქმეა გოგი გეგლაშვილის მიერ გამოგონილი წამლის აფთიაქში შესყიდვა. ამასობაში დადგა დრო დაგემშვიდობოთ, კაციმას კობალიკლიკაძე უძღვებოდი, ერთი კვირით გემშვიდობებით. დიდი მადლობა რომ გვიყურებდით. მომავალ შეხვედრამდე.